across the neck, so you could pop that. Beautiful. That's what I'm talking about. This was his big mistake. Fight for Georgia. Hello, doggy. What's out? Giorgo Hellas. Novemberia, Romy. It's 23rd Oh, of man. November. St. George's Day. Romy Sheros Giorgi Rokuya. This is the time for all Georgies. აუ, გიო, მომისმინე ძმაო, მაგაზე პასუხად რას გეტყვი, იცი? ის გიორგი რომ მერქვას. ეხა რომ შემეძლოს რაღაცა კნოპკას დავაჭირო ხელი და არა, ბიჭო, არა. ვერ ვიტან ჩემს სახელს რომეო რა კონჩი და მაგრა არ მევასება ჩემს სახელი. მაგარი ცუდი სახელია ქართველი კაცისთვის რომეო, ესე. აი ამერიკაში ჩამოვედი კი, ეგრევე ყველამ გამიცნო, იმიტომ რომ ნაწილობრივ იმიტომ რომ რომეო მერქვა, მაგრამ რომეო კი არა ხარ ჯულიეტასი და შექსპირისი. შენ შეიძლება რომანი love story, ხო იცი? რომანი, რაც არის რომანი და you're a ladies man. Come on dog, you're a ladies man. The ladies love you. All I'm saying is I would give everything to have a name Georgie instead of Romeo. My childhood would be so much easier. Romy, მოკლედ დღეს ჩვენ UFC 255-ზე ცოტას ვილაპარაკებთ. სანამ დავიწყებთ გიო ერთი რაღაცა მინდა თქვა, ბოდიში ჩვენ ყოველთვის მოვიკითხავთ ხოლმე ფანებს, ფანებს აღარ ისეთი ნაცმა ფანები არ გვყავს ჩვენ ჯერჯერობით. მაყურებლებს, ბიჭებს, რომლებიც გვიკომენტარებენ, გოგოებს, რომლებიც გვიკომენტარებენ, გვიყურებენ, ჩვენს ყველას ვინც მხარს გვიჭერს ლოგო, ვინც გაგვიკეთა, ყველას აბსოლუტურად სტუმრები, ესე შემდეგ ჩვენი ძმა გიორგი ადამია და შემდეგ ერთი რაღაცა მინდა თქვა, ამდენი ხანია გეუბნებით მეც და გიორგიც და მე მინდა პირადად შენ გითხრა რომ ძალიან მაგარი ხარ შენს გარეშე ეს გადაცემა არც იარსებებდა და არც ესეთი მაგარი იქნებოდა იმიტომ რომ შენი ისეთ მაგარი ედიტს აკეთებ ხო ანც არ გინდოდეს და თამდაბლობა დამიწყო ახლა აქ და რაღაცეები ძალიან ნიჭიერი ბიჭი ხარ და დიდი მადლობა რომ შენს გამო არის ეს გადაცემა ესეთი თუ ეს გადაცემა წინ წავაგიდე და გაიზრდება და კიდე რაღაცას შევქმნით აქედან და უფრო მეტ ხალხს მივწვდებით და გავაგონებთ ხმას ეს იქნება ყველაფერი შენი დამსახურება ძმაო. Thank you brother. დიდწილად, ძალიან დიდწილად. გაიხარე ძმაო, გაიხარე. მოკლედ, Romy, what a card man. Before we get into it, UFC 255-ზე what's your thoughts? ანუ როგორ შეაფასებდი ამ pay-per-views 255s. პირადად თქვენ ლაპარაკი კი არ მინდა, უბრალოდ თვითონ როგორ შეაფასებდი? Plianad. აი ხო, რა ჯამში, ანუ how was the pay-per-view? როგორ მოგეწონა Plianad? Plianad ივენთი გუშინ ვფიქრობდი ზუსტად აი Plianad ახლა დამთავრდა ივენთი და სადაც 2:30 იყო პირველი საათი იყო ნიუ-იორკის დროით. ვფიქრობ დავჭიქით და მეთქი ახლა ეს ხო pay-per-view იყო მეთქი ეს fight night არ იყო ჩვეულებრივი. და მე შევხედე, გადავხედე ადრინდელი UFC-ს pay-per-views რა. და დღევანდელ pay-per-views როგორც ატარებენ. ადრე იყო როგორც იცი, ადრე ერთი main card-ზე 5 ჩხუბი ხო არის ხოლმე? 5-ვე ჩხუბი იყო. ყველა იყვნენ top 10, top 5 მოჩხუბრები. ყველა. ეხა არჩე ისეთი ხალხი ხდება main card-ზე, რომ იმენა ვერ არც იცი ზოგი ვინა, საიდან მოვიდა, რომელ ზოგადად ვიძახი, კი ვიცით რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად ვიძახი ძალიან ბანძი pay-per-view იყო იმათთან შედარებით, რასაც მიჩვეული ვიყავით. main card-დან ვინერები არიან Figueiredo, Shevchenko, Means, Shukagian and Craig. და main event-დან დავიწყოთ Figueiredo versus Perez. მაგჩხუბს უყურე რამდენიმეჯერ. იმიტომ რომ მოკლე ჩხუბი იყო და არ იყო პრობლემა. იყო ჩხუბი და ერთი 10 ჯერაც უყურებდი. პირველად პირდაპირ ეთერში რომ ნახე ჩხუბი. ვიფიქრე რომ მოიგო რა, მეთქი მაგარია Figueiredo, აჰა, ტიტული მოიგო. თავიდან ერთხელ არ მისცეს კამარი, მე მეორე მოუგო იგივე ადამიანს კამარზე, მე ეხლა დაიცვა ასე შემდეგ, მაგრამ
ბიჭო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ დეტალებს. ძალიან დიდი შეიძლება წამია ჭხუბში რა, როგორც ცხოვრებაში ის ერთი წამის აი იქ ორჯერ მოკიდა მას კლეტკას ხელი რომ შეეჩერებინა მეორე მოჭუბრის ტეიქდაუნი, გაიგე? და ბოლოს მაგის ხარჯზე ბოლოს თვითონ აღმოჩნდა კარგ პოზიციაში, ფეხზე რო შემოეხვია და მაგრამ იქიდან შემოტრიალდა გილეტინა დაითრია მარცხენა ხელით და მოახჭო. მშრალი იყო კაცი ჯერ გაუფლენებული არ იყო და ძალიან ადვილად მოახჭო გილეტინაში. ეგ ხო ინსტინქტი არის რა, რომ ვარდები აი ცეცხლს ხელს რომ ასაგებია, მაგრამ დაუშვებ და ყველა აკეთებს მაგას ერთხელაც მოკიდებენ მეორეჯერაც. არა, ხელის მოკიდება სხვა არის, ხელს ეს რო ესე მოკიდებ, როგორც კედელს. ჩაებღაუჭა, გაიგე და ესე ხო ვერ წააქცევ ადამიანს ახლა რომ ჩაებღაუჭება და აი ეგ ვერ დაინახავს, ეგ ეგ ჩემთვის მე მაგრა გამიტყდა, მაგრამ მე მინდა რომ ვნახოთ ტექნიკის ხარჯზე, რომელი უფრო მაგარი მოჭუბარია და როცა უკვე მიდის ეს ბღაუჭე. Come on, talk about that finish, bro. როგორ შეასრულა მას თმა. რა ტრანზიშნები, გადასვლები. Transition was beautiful. He grabbed that neck. He snatched it right away. Partially, it was easy for him to submit him with that particular choke because he was still dry. It was only first round. But overall, I thought he was going to get out. But I guess he has that grip and squeeze. I guess he's strong for the weight class, and he couldn't get out. He shut down his Figueiredo is an animal, man. Figueiredo is good, man. He hits hard. I can tell he hits really hard. He cuts a lot of weight. Okay, at least he made weight. Not gonna talk about Mike Perry now, but Zviad, shout out Lazishvili. დღეს შეიძლება ვერ შემოგვიერთეს და ვაგან ახსენა რომ რა ვიცი ძალიან მოეწონა Zviad-ას Figueiredo, რა თქმა უნდა და he was talking about Demetrious Johnson versus Figueiredo. ძალიან მაგარია. What a fight. Yeah. Demetrious Johnson versus Figueiredo. No, Figueiredo is very good. I'm a fan. I swear to God, he's a good person. I can tell he's a good guy, and he's an awesome fighter. I'm just saying, it's a little bit of a turnoff for me when that happens. When you have to cheat in order to stop the other guy's takedown like that a couple of times, there's some unanswered questions, some gray area for me. But overall, he's a beast. I think he probably would have beat him anyways. But I'm just saying, it leaves you a little bit of a bad taste in your mouth. But overall, it was a good execution. It was a nasty guillotine, and I have no problem with him being a champion. He's the best 125er in the UFC today. Maybe not in the world because Demetrious is over there, and but yeah, he's a beast. He's a very good fighter. შენ თუ გახსოვს ესეთი წარსულში ესეთი მომენტი რომ ჭუბის straight after the fight აი ჭუბის მერე ეგრევე რომ იგივე დღეს რომ დანიშნულიყო იგივე მებრძოლის ჭუბი next pay-per-view-ზე ყოფილა ეგეთი? კი, მახსოვს რონდა რაუსის ქონდა ეგეთი შემთხვევა, არ მახსოვს ვისთან ქონდა ჭუბი, მაგრამ მოუგო. და post fight-ზე მაშინ ის დრო იყო, ყველა ერთად რო გამოდიოდნენ post fight ინტერვიუ პრეს კონფერენციებზე, გამოვიდა დეინა, გამოვიდა რონდა. დასხდნენ და დეინას უკვე პლაკატი ქონდა გამზადებული რონდას მომდენო ჭუბისთვის და ესე გააკრა წინ რა. და აქედან პირდაპირ კემპში ბრუნდება, სახში არ მიდის რა. მახსოვს ეგ კონფერენცია კარგად. ჩვენ რა, ეგეთი უნდა მერაბს რა, რომ ჭუბის მერე set him up, რომ კაროჩე. ეგეთი გაქვს როდის იცი, როცა ფული მოგაქვს UFC-ისთვის, იმდენი რამდენის მოქონდა რონდა რაუსის რა. რონდა რაუსის იმდენი ფული შემოქონდა, რომ აი მუსტანგივი დამუშავებდნენ. სანამ იცოდნენ, რომ ცოტა ხნით ყავდათ ეგ ესეთი ვარსკვლავი და აი მოწოელეს მაქსიმალურად რა. ესე ხდება ბიზნესში. Cash cow, baby, cash cow. Milk them titties. აი სანამ გადავალთ Figueiredo-დან რომი მაგის შემდეგი title defense-ი დაცვა კამრის უკვე ცნობილია იქნება Brandon Moreno-სთან, რომელმაც მოუგო Brandon Royvals და Royvals ქონდა ძალიან დიდი momentum შემოდიოდა ძალიან დიდი momentum-ით და მოკლედ წააგო. What do you think about this fight? Here's the thing. Here's what I'm going to tell you about the flyweights. I'm happy that I'm seeing all these because I have a special place in my heart for flyweights. Yeah. I was trying to
I'm just saying when I was a teenager and I was competing in amateurs like wrestling, kickboxing, that's my weight class. So I have a special place for those little guys, because plus when you are one of those little guys and you know what it feels like when somebody sees you and everybody thinks that you can't, it's your little guy, what can you do? But those little guys are very fucking dangerous. Believe me, people, don't fuck with the flyweights. They're gonna hit you like 10 times before you can, ბიჭო და what do you call ტექნიკას it? ვადონე არის flyweight-ის ახლა რო შეხედო ხო ხო. რაც უფრო ზემოთ ადიხარ ტექნიკის განსხვავება არის ძალიან ტექნიკა, სისწრაფე. სისწრაფე და თვითონ ტექნიკა და ability to ability skill cardio bro. plain to see, And man. when you don't see a flyweight or a bantamweight get exhausted too often. You just don't. It just doesn't happen, especially flyweight. But what I was saying is, I'm happy that I'm seeing all this movement in the flyweight. It's like the weight class is waking up, okay? Because there was talks about canceling the entire weight class by Dana for a long time. And believe it or not, I think Demetrious Johnson hurt this weight class really bad. Really bad. As great as he was as a fighter, he was terrible at promoting himself. And because he was the only champion and dominant champion, like 12 or 13 title defenses, and he wouldn't talk about himself, he wouldn't talk to anybody, he wouldn't promote anything at all, his own weight class, his own self, he would just play video games on Twitch. He fucking killed his own weight class. I'm just saying the way it was, man. He's the reason why 125 people still don't give a shit about 125. But now I see this movement. I see this guy. He's a Brazilian guy. He's a badass. He's got yellow hair. He's a fucking hairdresser or whatever. But he comes out here. He kills people. I mean, that's interesting. Okay, it's not this plain Demetrious Johnson who's not interesting at all outside of the ring. This guy is interesting. Flyweights the heavyweights რა იცი მე რა შევამჩნიე I'm not sure, but მე როგორ შევამჩნიე flyweight-ი არის heavyweight-ის პონჩი, იმიტომ რომ ის ყველაზე მაღალი კილო არის, ეს opposite-ი ყველაზე დაბალი და flyweight-ი ძალიან ადვილი არის title shot-ი, როგორც heavyweight-ი უფრო არა? ხო, ესე ამ წუთას შეიძლება თორე, მაგრამ არ უნდა დაივიწყო რომ heavyweight-ი იყო UFC-ს როგორ გითხრა, ძირითადი ერთ-ერთი დივიზიონი ყოველთვის, რაც მიათრევდა დიდი ხნის განმავლობაში UFC-ს იყო heavyweight და light heavyweight წლების განმავლობაში. ამიტომ მან ლანდშაფტი სულ სხვადასხვანაირი იქნება მაინც. არაფერი არ აქვს heavyweight ზოგადად სხვა დივიზიონებთან საერთო ბევრი არაფერი არ იქნება, არ უზდრო heavyweight-ი ყოველთვის განსაკუთრებული იქნება. რომელ დივიზიონში არის რომ შემოხვალ და სამ მოგების მერე უკვე იბაზრებენ რომ title shot-თო. მომისმინე ერთი heavyweight-ები მხოლები არიან მაგდენი ასეთი ზომის ხალხის მონახვა არ გინდა მსოფლიოში, სადაა მაგდენი ელიტარული სპორტსმენი მსოფლიოში ასეთი ზომის. გიგანტები არიან ფაქტიურად ჩათვალე რა. და მეორეც და flyweight-ის მეორე უკიდურესობაა მართალი ხარ, ესენი ძალიან პატარები არიან. მაგრამ I noticed that. It was interesting. You're listening to Fight Pod Georgia, weekly MMA podcast with the Cartuelians. Okay, Romy. Meres Kartikide is also can be known as the Shevchenko sisters co-main event. Versus Maya. Da me magazine bolos gitxari რომ ესეთი ფავორიტი იშვიათად მეთქი ბოლოს იყო -2000 ხო -2000 და ესეთი საბეჭდილება დამჩა რომ მაიამ რომ მეორე რაუნდი მოუგო უბრალოდ და შო მეტი არაფერი შევჩენკოს დომინაცია იყო მაინც მაგრამ არ იყო თლათ ისეთი როგორიც ეგონათ რომ Really? What? Really? I mean, what do you call? რა გამოუშთა? So kickboxerმა მოვიდა პირველი რაუნდი მოუგო, მერე მეორე რაუნდი grappling-ით წააგო და მერე სამი რაუნდი
ზოგჯერ გრეპლინგი და ზოგჯერ სტენდაპით ისევ დაეცა ისა ჯუჯიტსუს შავი ქამარი. მე მახსოვს ერთი მომენტი და მაგაზე მინდა რომ შეგეკითხო. ერთი მომენტი იყო ზუსტად რომელი რაუნდი იყო არ მახსოვს, მაგრამ Shevchenko had top control ground. Yeah. და Maya just stood up and clinched her up from bottom. She rolled up. You start with rolling and then you transition into a different. Every time you change a position in jiu-jitsu, hold on, it's rolling. That's it. You start rolling and then you turn into a different position. შეიძლება რაკნა, იცი შეიძლება Shevchenko რო ნახარო დგებოდა უბრალოდ აყვა, გამიგე she just rolled with her. უბრალოდ ვერ ადგები, jiu-jitsu-ში ვერ ადგები, უბრალოდ ესე ვერ წამოდი. Yeah, hold on, მაგას გეუბნები, that's why it's called rolling. That's why it's called rolling, because you roll with everything. You roll with your partner. Wherever she goes, you can follow her, okay? When she's getting up, you can get up. You can put your posture up, and then you from the butt, you get to your feet, and then you roll. Everything is rolling. It's rolling. That's it. Rolling like a borbale in the shit, baby. Let's keep the show. Yeah. Let's keep the show rolling. Albat Shogun Ruaze შეიძლება retirement-ზე ლაპარაკი, fight of the night-ზე და რა ჩხუბები მოგეწონა თუ კიდე გინდა touching on any fight. სიმართლე გითხრა, როგორც გითხარი, წელს თლიანობაში ესეთი დასწავლი ივენთი არ იყო. Shogun Rua გამომდინარე იქიდან რომ აქამდეც გასაგები იყო და ესე იყო, მაგრამ ეხა უკვე რომ Shogun Rua-სგან ამას არავინ არ მოვიდა რომ ხელი დაარტყა და დანებდა სტრაიკები. He submitted to striking. უნდა დაამთავროს Anderson Silva-ში არ იყოს, მაგანაც უნდა დაამთავროს კარიერა, გვედროა დიდი ხანია. Mike Perez-ად შეეხება, რა ვიცი ეხა Paul Felder-მა 5 დღეში 25 პაუნდი დაიკლო უვარჯიშებელმა კაცმა, ამან კიდე 3 თვეში წონა არ ჩაბარა, უკვე Mike Perez პერსონა უკვე არასაინტერესო და ცოტა გამაღიზიანებელი ხდება ფანებისთვის. მით უმეტეს ვერც იგებს ჩხუბებს, როგორც კი რაღაცა დონისზე მაღლა ხდება მოწინააღმდეგე აგებს ყოველთვის. ვერც ხდება რაღაც დონის. ეგ მეორე და კიდე რომელი იყო main card-ზე მესამე ჩხუბი რა იყო? გოგოების ჩხუბი იყო მგონი, ხო? ისა Shukagian versus Oh yeah, Caitlin Shukagian. I was happy to see her win. I was really happy. She's a good person and she deserves the victory. That's all. I mean, it was a good fight. Mike Perez მესამე რაუნდი მაგარი იყო. ბოლო წუთები. კი, მაგრამ That was crazy. როგორ გითხრა რა, ანუ when I see a fighter who's coming in dancing and smiling while he knows he's like 5 pounds over the weight and he's like, "Oh baby, we're not even close," and gets on the scale like it's such a turn off for me. It's like, because I know what a person has to go through to make weight. It is such a brutal, fucked up process to go through. And when you're acting like, okay, you missed the weight, fuck it. You missed the weight, that's okay. That shit happens, all right? Even though it shouldn't happen, it happened. But you come out here, you're not even giving me the right attitude. You don't even look like you're sorry, or you don't even look like you realize that you're in the wrong. You don't even feel responsible for your actions. You're not even ashamed of your fucking self for not making weight, even though you had a full camp. You decided to stay a fat ass. I'm sorry, but I really don't want to talk about this guy. Romy, პირველი ბრძოლა early prelims-ზე იყო fight of the night. მე მეგონა რომ შეიძლება Mike Perez ჩხუბს მისცენ მეთქი რა, მაგის მერე ეგ მაგარი ჩხუბი იყო და მაგრამ მე გამახსენდა რომ Mike Perez ჩხუბს არ მისცემდნენ fight of the night და 50000 ბონუსი, იმიტომ რომ წონა არ ჩააბარა. და ზუსტად მაგიტო არ მისცემდნენ, ამიტომ ამათ, მაგრამ მაგარი ჩხუბი იყო და იმსახურა. როგორ იწყება UFC ჯერ ესე იწყება ნელ-ნელა, მერე იმატებს. დავჭი კიდე პირველი ჩხუბი რომ წააყარეს ერთმანეთს ტიპებმა რომ დასხეს მეთქი. მაგარი ჩხუბი იყო. უბრალოდ რა არის, იცი? როგორც სოზი მიჩხუბა, ეთყობოდა რომ პირველად ჩხუბობდა UFC-ში. იმიტომ რომ ესე არ ჩხუბობენ UFC-ს ვეტერანები. ესე ჩხუბობენ მოყვარულები.
ან აი ახალი დამწყები პროფესიონალი მებრძოლები როგორც მაგანი ჩხუბა UFC-ში. ეგრეთ პირველ რაუნდში იმენა თელ ენერგიის დამფს ვაკეთებ და მეორე რაუნდში და მესამე რაუნდში უკვე ძალა აღარ გაქვს არაფრის. ესე ჩხუბობდი მე, ვიჩხუბებდი მე ხა რომ შემიმიშვა იქ გამიგე, იმიტომ რომ არ მაქვს პროფესიონალური გამოცდილება, ან ვიღაცა კიდე ჩემი დონის თქვა ზოგადად ვიზახი. ხო, იმიტომ რომ აი რო წახვიდე ხა და იმაზე local scene, regional scene რო უყურო MMA-ს, ხო? აი მან ხდება ეგეთ რაღაცები. იქ ჩხუბობენ ეგრე რა, ბიჭები, ეგრევე პირველ რაუნდში დაიჯიხებიან ერთმანეთს და მეორე რაუნდში ვიღაცა თუ არ დავარ და მეორე რაუნდში ორივე დაღლილები არიან. აი ეგრე ხდება მან. და აი ეგ შევატყვე ეგრევე რომ არა, ჯერ გამოუცდელია, ისე მაგარია ძალიან, ძლიერი ეს არის ფიზიკურად, ძალიან ფეთქებადია, დარტყმა ძლიერი აქვს. მაგრამ აი პირველად ჩხუბობდა და იმედია ტრენერია ეტყვის ასწავლის თუნდაც მიხვდება გადახარშავს რომ არასწორად მიუდგა პირველ რაუნდს რომ დაალოდებოდა ცოტა და მეორე რაუნდამდე მაინც მოეთმინა ტექნიკის ხარჯზე გასულიყო ფონს მეორე რაუნდში ჩემი აზრით სოუზეს ჰქონდა მოგების შანსი მაგრამ პირველ რაუნდში იმდენი ენერგია დახარჯა და ისე გამოიფიტა საკუთარი თავი რომ აღარ დაიტოვა ვაფშე ძალა არაფერთვის რა მაგრამ მაგარი ჩხუბი იყო ზატო მაგარი ჩხუბი გამოვიდა და 50000 პლუსად ბონუსად აი ასე რომ ხო და მაგიტომ არის პრელიმები და მნიშვნელოვანი every fight is important you never know what you're going to miss ეხლა თუ პრელიმებს არ უყურე if you're a fight fan ყველაფერს უყურებ რა და yeah I don't know all right next week we got Blades versus Lewis the big boys Renato Moicano is back versus Rafael Fiziev I would ask around ხო, მაგრამ ეგ ჩვევი ახლა ისა გაინდა, მე უყურებ ბაზარი, მაგრამ ახლა როგორც ესეთი რომ საღამოს რომ ვიწვე და მელანდებოდეს და მაგ ჩხუბზე ვფიქრობდი, ეგრე არა. იმიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ამ ჩხუბების მერე უკვე ჩვენი დრო მოდის ილია თოფურია versus Damon Jackson and მერავს არ ყავს არავინ. Roman Dolidze versus Allen, Roman Dolidze versus Allen. The Merab is free to dance and play with anyone, but nobody wants to play. Speaking of Merab, man, you know, did you see the news today about Aljo? ნარუჩი პეტრიანი ჯერ არა უმზად რაღაცა ჯერ არის ცენტრული როდის იქნება რა. რა მოხდა? უნდა ყოფილიყო ორ კვირაში Aljamain's bantamweight title defense, title fight against Peter Yan. What happened there? Just სიმართლე გითხრა, არ ვიცი რა მოხდა. გადაიდო ხო ბრძოლა? I don't know. It's postponed. Nobody knows what the fuck's going on exactly. Nobody knows when it's going to happen. I mean, he should have the title basically because I don't know like I like Peter Yan, but I don't know what the fuck that was they did. Peter Yan versus Jose Aldo for a vacant title. I'm like, why are these two fighting for the title? I'm like, Jose Aldo didn't have a win in bantamweight. He lost his fight in bantamweight. And then Peter Yan fought 40-year-old retired skateboarder for the fucking title in Eliminator. Are you fucking kidding me? You sound like an Australian when you do that. I know, man. No, I was doing the Irish. I was going for the Irish. I know I sound pretty natural when I'm doing the fucking Brooklyn, so don't bust my balls. Come on. აი ეხლა როგორ ფიქრობ 5 დეკემბერს მერაბის ეყოლება last minute replacement-ი მაინც როგორ გონია თუ გადაიწყო კი მე მგონი არა უპოვნიან ვიღაცას რა მე მგონი უეჭველი უპოვნიან ვიღაცას შესთავაზებენ ახალს ვიღაცა საწყალს შემოუგდებენ ეხლა გარედან კიდე და უნდა დაჯიჯგნოს ამან მაგრამ ნუ რა სხვა გზა არა უნდა ხოლმე იჩხუბოს კაცი ემზადება ამდენი ხანია ჩემ და კიდე Twitter-ზე შევამჩნიე რაღაც თოქი იყო რომ უნდა დატოვოს თუ არა მერაბი სერალონგო და საიდან მოიტანეს რომ ეგ უნდა გაეკეთოს ო ვიცი ქართველები რამოდენიმე ქართული იმიდან აკაუნტიდან Twitter-ზე არა ეგრე არ ხდება რა არის ესე არ არის ახლა ესე მარცხნივ გუნდის დატოვება ჯერთი არ აქვს მაგას იმის მიზეზი რომ დატოვოს სერალონგო ჯერთი ესე მაშინ წავიდეს AKA-ში ეგრეც AKA-ში როგორ უნდა წავიდეს კაცი ცხოვრობს ნიუ-იორკში AKA არის 3000 კილომეტრის იქით. ბიჭო, რა მოვიდა ეგ საერთოდ? საიდან მოიტანეს? რატო უნდა დატოვოს? ცუდად გულებს? არა.
დამიჯერეთ. მოდი სანამ კაი ჯერ მაგას თქვათ. რატო წამოვიდა და მე ვიტყვი ჩემს საქმეს კიდე ბოლოში დავამატებ. პირველ რიგში სერა ლანგოს დატოვება არ დატოვების საკითხი წამოვიდა იქიდან რომ ის ყბადაღებული სურათები ალჯორო ვარჯიშობს კოდის ტაიმენთან რომელსაც ერთდროს მერაბთან ჰქონდა დანიშნული ჭუბი 5 დეკემბერს ეხა მაგას უნდა ეჭუბო მერაბთან და რატომღაც დღემდე გაუგებარი მიზეზების გამო ზუსტად არ ვიცით კოდის ტაიმანმა თავისი კანდიდატურა მოხსნა და შემდეგ გამოქვეყნდა ალჯონ გამოქვეყნა სურათები როცა როგორ ვარჯიშობს ტაიმანთან ვეგასში ხო და ქართველებმა ჩვენმა ფანებმა ცოტა იწყინეს ეს იმიტომ რომ თუ ძმები თუ მერაბის მეგობარია არ უნდა მარჯიშობდეს ერთთან და ხოლოზე ხარ რა სერა ლონდონში ხო არ ვარჯიშობდა კოდის ტაიმენთან მე რა შევხვდი ხო მე მგონი აქედან წამოვიდა მე ამდენად მივხვდი და გავიგე ჩემი მოკლე ჭკუით არ ვიცი შეიძლება ვცდები მაგრამ ხალხო მე ვცხოვრობ ნიუ-იორკში უკვე წლებია ცოლი აქ მოვიყვანე შვილი აქ გამიჩნდა უკვე მალე სკოლაში წავა ჩემი შვილი ეხა ეს ახალგაზრდობი გამოვიყურები მაგრამ მე ვარ ბებერი რეალურად ნახევარი ცხოვრება შეგნებული ნიუ-იორკში მაგატარებული სერა ლანგოს ანუ იმას ვიცი აქ რაც ხდება სერა ლანგოსთან რა ყველაფერი ვიცი ზედმიწევნით მერაბს აქ ატარებენ ფაქტურად აი ამ ინდუსტრიაში რამდენადაც შეიძლება ეს თქვა ხელის გულზე ატარებს მაგრა უყვარს ყველა სერა გიждდება მერაბზე რაც არ უნდა დაჭირდეს ვარჯიში რაღაც შანსი არ არის უარი უთხრან რეი ლანგო გიждდება აქ მერაბი სერა ლანგოს გუნდში არის აი ალჯოსთან იყოს პირველი მეორე ადგილს ანუ მნიშვნელოვნობით ანუ number 1 is Aljo number 2 is Merab as far as importance go all right as a fighter they're priorities they're top guys in the UFC ანუ ესე ღია და ამას არავინ არ ამბობს რა თქმა უნდა ეს აპუნტია ხო არ იტყვის ამას ტრენი მაგრამ გასაგებია ისედაც ხო აურით დარბაზში შედიხარ ყველა ხვდება რომ მერაბი არის პრიორიტეტი ტრენერებისთვის გამიგე ჯერთი მაგის გამო არ ვარგა რომ ესა დატოვოს ესეთი გუნდი სადაც უყვარს ყველას და პატივს ცემენ და ასე შენ მეორე yeah it's crazy too თან მეორე თან სხვათა შორის აქედან რომ წავიდეს უნდა წავიდეს ანუ სხვა კალიფორნიაში უზარმაზარ დარბაზში სადაც ალჯოს და მერაბისნაირები არიან კიდე სხვები არის 10 კაცი და უნდა ჩადგეს რიგში იქ ნაპოლეონმა იცი რა თქვა ჯობს სოფელში იყო პირველი ვიდრე სოფლიოში მეორეო ამიტომ ძალიან კარგად არის მერაბი სადაც არის იქ ძალიან კაი გუნდი ყავს და არცაც წასვლა არის საჭირო დამიჯერეთ ეხლა რაღაცები მოვიხილოთ რაც ხალხს აინტერესებს ხოლმე ხარ მაგრამ მომდევნო კვირას უნდა გავაკეთოთ მაგარი პრევიუ უნდა მივცეთ რამე რა ბიჭა აი ხა ვინც გვიკომენტარებენ შოუზე და გვიყურებენ თუ რაიმე კითხვა გაქვთ რაიმე შეკითხვა გაქვთ ან რამე თხოვნა გაქვთ ან რაღაც ეგეთი შეგიძლიათ დაპოსტოთ რა შეგიძლიათ დააკომენტაროთ თან ეხა მე პირადად შემიძლია ზუსტად გითხრათ რომ yes და no და კი და არა და ეს მოკლე პასუხს არ გაგცემთ რამე გამომწვევ პასუხს შევეცდები რომ გაგცეთ თუ რამე კითხვა იქნება რა იმიტომ რომ კომენტარები ვიუები და ესენი იმატებს ცოტათი და კითხეთ რაც გაინტერესებთ აგერ გიპასუხებთ მოკლედ დღეს ზიკო our LFA champion ვერ შემოგვიერთება, მაგრამ Sky News-ი მაინც მივაწოდოთ ყველას, რომ ზურგის ტრიტმენტი დაიწყო, ერთი რაღაც პლაზმა ტრიტმენტი არის. ზუსტად ეხა მე ვერ გეტყვით, მაგრამ თეთ white blood cells და red blood cells, ეგ არ ვიცი როგორ არის, რომი ქართულად. white blood cells და სისხლის უჯრედები ყოფენ, თეთ სისხლის უჯრედებს და წითელ სისხლის უჯრედებს ყოფენ. Mere injections uketeben moqlet he's doing better than complicated the very expensive treatment ari egeti მაგრამ რამს თავად ვინა სპონსორებს არავინ თვითონ აკეთებს ყველაფერს და ჩვენც არაფერი უკანა ნაწილი არ გვაქვს ამ შოუთი რომ დავეხმაროთ ესეთ კაცს ჩვენ champions we don't have a fancy studio we don't have any company we're just doing this ourselves from our home our computers but you know we can get the word out there. რაღაც $2500 ღირს ერთი
ერთი treatment-იაზე ხარ? It's a tough life, man. If it was easy, I would have done it professionally. You know, a lot of guys would have done it professionally. This is such a unique profession. This is such a unique. It's not such a unique sport, and it's not even a sport. This is not a sport. We have to call this a sport in order to regulate it, in order to be able to actually do it. Because this is not normal. In 21st century, people punch each other in the face, taking years of each other's lives, and make money that way. That doesn't sound like a civilized community, right? That doesn't. It sounds like a bunch of fucking savages. Two guys with high educations, college educations, fighting in a cage, making millions of dollars. What the fuck? Like, it's not normal, but that's how it is. Some people like to do it. But it's very painful, man. It's so fucking painful. I just wish Zviad and all the other people, all the other fighters, guys who want to be fighters, all of them will get help and support they need on certain levels of their development in order to get to certain positions they're trying to get to in fighting career. Because I know a lot of guys, including myself, actually, who would have loved to have some sort of a little bit more support, or a little bit better conditions in life at the time when I was like when I was a teenager or I was in my 20s. If things were different, I would have probably made different choices, like what Goga's doing right now. If Goga had some little bit different things going on right now, he would have gone a different direction. So it's very hard. It's a very hard path. And like I talk shit about Adesanya. Sometimes I talk shit about some certain fighters, but at the end of the day, I have so much respect for all of them, because to do this, you have to be a fucking savage, and not savage like in a bad way, in a good way. You have to be a stubborn son of a bitch. You have to be something that I guess was missing from me or some other guy. Like, I always had the talent for this shit. I could see you do something, I would do it better than you in 5 minutes. But I was not 100% savage like those guys are. I've seen guys become professional fighters who didn't have 50% of the talent that I had. Because you know why? Because they were fucking insane. They were crazy. They were crazy motherfuckers. That's why. And I wasn't like that. So I just want to see Zviad in the big fights very soon, because the guys are really, really good. And good luck to you, brother. I'll see you soon. Yeah, we'll talk to you soon, hopefully. Romy. Yep. Episode 16. 16, bro. We locked another one. Georgian Romy show, FHP. But before we go, we see დაბადების ღია, ხო იცი? ხვალ თუ დღეს? ჩემთან უკვე დღეს. ორშაბათს. ეს რო გამოვა, უკვე მაგის დაბადების დღე იქნება და მოულოცოთ ჩვენ ძმას. George, Coach G Adamia, we love you, brother. Happy birthday. ბიჭო, მოიცა არა, სანამ წავალთ, უნდა უმღერო ჯორჯის, როგორც მერლინ მონრო უმღერა კენედის ეგრე რა. მე და შენ უნდა უმღეროთ ეხა ეგრე. მიკროფონი გააქვს შენ? Happy birthday, Mr. President. Happy birthday. Oh, Jesus. All right, fight hop. Jesus Moses. Throw it.